მანუსკრიპტი, ეს არის ძალიან მრავალწლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პრემიუმ კლასის პირველი ქართული ბლოკნოტი. გამარჯობა. მანუსკრიპტის ბლოკნოტებზე მინდა მოგიყვეთ, რომელმაც ჩემი 20 წლიანი ძებნა-ძიება ბლოკნოტების დაასრულა და შეიძლება სხვანაირადაც ვთქვა, ჩემი 20 წლიანი ყოველდღიური წერის გამოცდილება თავის თავში გააერთიანა. შევქმნით ორი ზომის ბლოკნოტი, ეს არის საჯიბე და ეს არის საჩანთე და ორივე მათგანი აგებულია ისე, რომ მაქსიმალურად მოერგოს ნებისმიერი მოთხოვნის მქონე ადამიანს ნებისმიერი მიზნით წერისთვის. საჯიბე არის იდეალური ზომა, ეტევა ყველა ჯიბეში, მაგრამ ამავდროულად არის მაქსიმალურად დიდი იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბევრი წერო. ქაღალდს ვიყენებთ მსოფლიოში საუკეთესო ტომოე რივერის ქაღალდს, რომელიც არის ყველაზე თხელი, რომელიც განკუთვნილია კალმით წერისთვის და უძლებს ნებისმიერ კალამს და მელანს და ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ბლოკნოტი არ იყოს ძალიან სქელი, მაგრამ ფურცლების რაოდენობა იყოს ორჯერ უფრო მეტი ვიდრე სხვა ნებისმიერ ბლოკნოტში. ჩვენ ვქმნით მოქნილ სისტემას, რომელშიც შეგიძლია ერთ ყდაში გქონდეს რამდენიმე წიგნაკი და რვეული და პრაქტიკულად ერთ ბლოკნოტში ატარო 4 ან 5 სხვადასხვა დანიშნულებისთვის ბლოკნოტი, იქნება ეს დღიური, იქნება ეს bullet journal-ი თუ უბრალოდ ჩანაწერებისთვის, საქმიანი შეხვედრებისთვის განკუთვნილი წიგნაკი ან რვეული. მანუსკრიპტის რვეულები და წიგნაკები ისე არის დადიზაინებული, რომ მათი გამოყენება შეგიძლიათ ცალკეც ტყავის ყდაში ჩაშენების გარეშე, თუ ასე უფრო კომფორტულია თქვენთვის. მანუსკრიპტის შეძენა შეგიძლიათ ჩვენივე ვებგვერდზე manuscript.io ან პარტნიორ მაღაზიებში, მაღაზია ინგრეივერში, რომელიც მდებარეობს თბილისი მოლში და მაღაზია JOSM-ში, რომელიც მდებარეობს მიხეილ ასათიანის 14 ნომერში. იმედი გვაქვს, რომ მალე მთელ მსოფლიოს შევთავაზებთ.